რუსთავის მუნიციპალიტეტის ქალთა და ბავშვთა საკითხებზე მომუშავე საბჭოსა და იურიდიული დახმარების სამსახურს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმის მიზანი რუსთავში მცხოვრები მოქალაქეებისთვის იურიდიული დახმარების ხელმისაწვდომობა, ქალთა და ბავშვთა უფლებების დაცვა, ძალადობის პრევენცია და საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებაა. რუსთავის მუნიციპალიტეტში ქალთა და ბავშვთა საკითხებზე მომუშავე საბჭო სულ ახლახანს ჩამოყალიბდა. უკვე შემოვიდა ახალი კომპონენტი მემორანდუმის სახით, რომელიც დღეს გავაფორმეთ იურიდიული დახმარების სამსახურთან. იმედი გვაქვს, რომ ამ მემორანდუმის შედეგად ძალიან ბევრ იმ ადამიანს დავეხმარებით, ვინც საჭიროებს ამ დახმარებას. მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ უფრო აქტიურად განვახორციელებთ იმ საჭირო პროექტებს, რომელიც ძირითადად მიმართულია საზოგადოების როგორც ცნობიერების ამაღლებისკენ, ასევე მათი უფლებების დაცვის ეფექტურ რეალიზებისკენ. მეტწილად აქცენტი, რა თქმა უნდა, გაკეთდება ქალებისა და ბავშვების უფლებებზე.